14 milioane de dolari în grant și sacartoși, მასწავლებელთა და სკოლის დირექტორთა პროფესიული განვითარებისათვის, მასწავლებელთა პროფესიული განვითარების ეროვნული ცენტრი პროექტის განხორციელებას იწყებს. Გაფორმდა ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმით პროექტის მიზანია საბუნებისმეტყველო მათემატიკის, საინფორმაციო ტექნოლოგიების, გეოგრაფიისა და ინგლისური ენის 7-ე მე-12 კლასის მასწავლებელთა ასევე სკოლის დირექტორთა პროფესიული განვითარების გზით სწავლების ხარისხის გაუმჯობესება და სკოლის მართვის ხარისხის დახვეწა. Ყველა მასწავლებელი, ვინც ასწავლის სკოლაში მათემატიკას, ფიზიკას, ქიმიას, ბიოლოგიას, გეოგრაფიას, საკომუნიკაციო ტექნოლოგიებს და უცხო ენას, ინგლისურ ენას, ისინი ჩაჯდებიან კომპაქტით გათვალისწინებულ გადამზადების პროგრამაში, რომელიც არის ძალიან ეფექტური, მაღალი ხარისხის და მაღალი სტანდარტებზე, ასე ვთქვათ, დაფუძნებული პროგრამა. ეს კომპაქტი ჩვენთვის და კომპაქტის ეს კომპონენტი ჩვენთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი, იქიდან გამომდინარე, რომ ახალი სისტემის მასწავლებელთა პროფესიული განვითარების და კარიერული წესების სქემაში არის წამყვანი, ასე ვთქვათ, მამოძრავებელი თემა, რომელიც უზრუნველყოს მასწავლებლის უცხოეთ პროფესიულ განვითარებას. ახალი პროექტის დაწყებას, რომელსაც აფინანსებს კორპორაცია, 1000-ის განვითარების კორპორაცია და 1000-ის გამოწვევის ფონდი საქართველო, მათი მხარდაჭერით ხორციელდება. ამ პროექტის ფარგლებში განსაზღვრულია 24000 მასწავლებლის, ეგრეთ წოდებული STEM-ის საგნების მასწავლებლის გადამზადება საგანში და ასევე ყველა სკოლის დირექტორის პროფესიული უნარების განვითარება, მენეჯერული უნარების განვითარება. Very exciting milestone in the compact. დღევანდელი შეხვედრა ძალიან მნიშვნელოვანია, რომელიც ეხება ამერიკის შეერთებული შტატების 1000-წლეულის გამოწვევის კორპორაციის კომპაქტის ფარგლებში საქართველოს მთავრობასთან თანამშრომლობას. ჩვენ აქტიურად მუშაობთ საქართველოს განათლებისა და მეცნიერების სამინისტროსთან და მასწავლებლის პროფესიული განვითარების ეროვნულ ცენტრთან. მასწავლებელთა პროფესიული გადამზადება ძალიან მნიშვნელოვანია და შესაბამისად 140 მილიონი ამერიკული დოლარის კომპაქტის ფარგლებში ამ მიმართულებით ვჭიდროდ თანამშრომლობთ საქართველოს განათლებისა და მეცნიერების სამინისტროსთან.